ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ფულის გათეთრების გლობალურ ანგარიშში ერთი ქვეთავი სხვა ქვეყნებთან ერთად საქართველოსაც ეთმობა. დოკუმენტში განხილულია რამდენიმე რისკფაქტორი, რომლებიც ქვეყანაში ფულის გათეთრების სქემებს შეიძლება უკავშირდებოდნენ. დეპარტამენტი საქართველოს სამართალდამცავებს მოუწოდებს მეტი დრო დაუთმონ ორგანიზებულ დანაშაულსა და ფულის გათეთრების სქემებს შორის კავშირების აღმოჩენას. ამ დოკუმენტის მიხედვით ხშირ შემთხვევაში საქართველოს ფულის გათეთრების საერთაშორისო სქემების შემადგენელ მხოლოდ ერთ რგოლს წარმოადგენს. კრიმინალები ქართულ ბანკებს ამ სქემაში ფულის ერთი ქვეყნიდან მეორეში გადარიცხვისათვის იყენებენ. დოკუმენტის მიხედვით 2017 წელს საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა გამოავლინა ირანის მოქალაქეთა მხრიდან საერთაშორისო ეკონომიკური სანქციებისთვის გვერდი სავლის მცდელობის შემთხვევები. სახელმწიფო დეპარტამენტი მიუთითებს, რომ საქართველოს აზარტული თამაშების სექტორი ფულის გათეთრების რისკების მხრივ ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი სექტორია. დოკუმენტში ნათქვამია, რომ ამ სექტორში 416 ლიცენზია არის გაცემული და ყველაში 31 კაზინო მოქმედებს. ამავე ანგარიშში ნათქვამია, რომ 2017 წლის განმავლობაში საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა შეისწავლა კონკრეტული ტრანზაქციები, კონკრეტულად კი ფულად გზავნილები, რომლებიც ფიზიკური პირების მცირე ჯგუფებმა მეზობელ ქვეყანაში გააგზავნეს. აღნიშნულმა გამოკვლევამ აჩვენა, რომ ამ ჯგუფებში ჩართულ პირებს წარსულში ნარკოდანაშაულთან ჰქონდათ შეხება. თემას გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრის ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვაზე საპასუხოდ მამუკა ბახტაძე ამბობს, რომ კიბერდანაშაული და ფულის გათეთრების რისკები განვითარებული ქვეყნების მსგავსად საქართველოსთვისაც გამოწვევას წარმოადგენს და ამავე დროს მთავრობის სამოქმედო გეგმა ამ გამოწვევის წინააღმდეგ მსოფლიოს საუკეთესო პრაქტიკას ეფუძნება და ამ თვალსაზრისით საქართველოს შესაძლებლობები მნიშვნელოვნად მომავალში კიდევ უფრო გაიზრდება. ესე იგი, რაც შეეხება კიბერდანაშაულს, ისევე როგორც ფულის გათეთრების რისკებს, ეგრეთ წოდებული money laundering, რაც არის, ეს გახლავთ გამოწვევა ნებისმიერი ქვეყნისთვის 21 საუკუნეში. ყველა განვითარებული ქვეყნისთვის, მათ შორის და ბუნებრივია საქართველოს ვერ იქნება გამონაკლისი. ეს არის გამოწვევა ყველა განვითარებული ქვეყნისთვის და ბუნებრივია ეს არის გამოწვევა მათ შორის საქართველოსთვისაც. მე ვფიქრობ, რომ ის სამოქმედო გეგმა განსაკუთრებით რომელიც შეეხება კიბერდანაშაულთან ბრძოლას, ის რესურსები, რომლებიც ვფიქრობთ ჩვენ რომ უნდა იყოს ინვესტირებული, რომ პრევენცია გავაკეთოთ კიბერდანაშაულის, ის ეფუძნება საუკეთესო მსოფლიო პრაქტიკას და ამ თვალსაზრისით ჩვენი შესაძლებლობები მნიშვნელოვნად გაიზრდება. რამდენად საფუძვლიანი ანგარიში და რა შეიძლება იყოს ასეთი შეფასებების მიზეზი, ამაზე ვისაუბრებ დავით კლდიაშვილთან, იურისტი შემოგვიერთდა საქმე ინტერეს ეთერში. დილამშვიდობის ედათო. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველი კითხვა რაც უკვე გაჟღერდა, რამდენად საფუძვლიანი არის ის ანალიზი, რომელიც ამ ანგარიშია და ხომ არ ფიქრობ, რომ ეს არის ზედაპირული ვთქვათ მონაცემები, რომელიც შეიძლება სახელმწიფო დეპარტამენტს ჰქონდა და რამდენად მასშტაბურია პრობლემა, რომელზეც ამ ანგარიშში აღნიშნული რამდენიმე მიმართულება მიუთითებს და დეტალურად გავყვეთ მე თითოეულ მიმართულებას. თვითონ ანგარიშით გვაქვს ორი ძირითადი ასპექტი, პირობითად ერთი დადებითი ვთქვათ, რა არის დადებითი და კარგი მოვლენა ჩვენს რეალობაში ის რომ მაგალითად მითითებულია რომ ჩვენი კანონმდებლობა ფულის გათეთრების წინააღმდეგ მებრძოლი რომ კანონმდებლობა პერიოდულად ახლდება, ცდილობს რომ შესაბამისობაში იყოს თანამედროვე მოთხოვნებთან, ეს ერთი მითითებულია ის რომ გარკვეულწილად ხდება ინფორმაციის გაცვლა სახელმწიფო ორგანოებს შორის და კომბინირებულად და ერთობლივად ებრძოლონ ფულის გათეთრებას, მეორე მხრივ არის ის ხარვეზები, რომელზედაც საუბრობს ეს ანგარიში და რამდენიმე შეგვიძლია გამოვყოთ, ეს ერთი ეს იყო როგორც ვახსენეთ კიბერდანაშაულები, მეორე ეს არის განსაკუთრებული აქცენტი არის სათამაშო ბიზნესზე, რომელიც შეიძლება იყოს მთავარი საშუალება იმისი, რომ არალეგალური ფული მოძრაობდეს პერსონებს და პიროვნებებს შორის და მესამე ასევე მითითებულია, რომ შესაძლებელია ფულად იგზავნებიან საბაყო ტრანზაქციები იყოს კრიპტოვალუტები, რომელიც ყველაზე დახურული სფერო არის ამაზე. კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით აღნიშნული იყო, რომ საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე არის, ანგარიში მითითებულია, რომ საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა იყო კრიპტოვალუტების მაინინგის კუთხით. მაინინგი არ ნიშნავს დანაშაულის თქვათ წყაროს არსებობას, უფრო მეტად გადარიცხვები არის აქ. შესაბამისად, ვსაუბრობთ იმაზე, რომ მაინინგი ხდება, ასე ვთქვათ, ლოგიკურად გამოდის, ტრანზაქციებიც ხდება და პოპულარული საშუალებაა საგადაფთვალო. ზოგადად კრიპტოვალუტების მთავარი რისკი, როდესაც იყო დისკუსიები კრიპტოვალუტის ლეგალიზაციასთან ან პირიქით დაბლოკვასთან დაკავშირებით, მთავარი რისკი ზუსტად ეს იყო, რომ
კრიპტოვალუტით ანგარიშწორების შემთხვევაში რთულია დაადგინო ან წარმოშობის წყარო ან მიმღები და ზუსტად თავისზე კრიპტოვალუტები ზუსტად ის რაც მისი ღირსება ერთ-ერთი თავარი ნაკლია ფულის გათეთრების კუთხით, იმიტომ რომ ძალიან რთულდება მისი წარმოშობის ან დანაშაულების ადგილების მოძიება და იდენტიფიცირება. რაც შეეხება თქვათ ანალიზს, ამას ახსენა გუშინ სხვათა შორის ბანკების ასოციაციის პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება, რომ ეს გამოქვეყნებული ანგარიში არის ზედაპირული, ანუ ძალიან დიდი ღრმა ანალიზი არ არის გაკეთებული, არის ზედაპირული, თუმცა საყურადღებო და ყურადღება მისაქცევი შეიძლება სახელმწიფო უწყებს დაწყებული აქვს რაღაც ტიპის ინფორმაციის შეგროვება უკვე. ანუ რამდენად გასაგებია რომ ღრმა ანალიზი არ არის, მაგრამ ვისთვის არის ყურადღება მისაქცევი, ანუ ეს ანგარიში რა ტიპის სამუშაო შეიძლება გაატაროს? იდეაში შემიძლია გითხრათ, რომ ეს ანგარიში რა თქმა უნდა ღრმა და ზედაპირული, ზედაპირულს არა იმ კუთხით, რომ არასწორი, არამედ სიღრმეებში არ არის წასული კონკრეტული მაგალითების განხილვაზე, მაგრამ ჩემს და აქცენტები არის ძალიან სწორი. ასევე მე შემიძლია გითხრათ, რომ ამ მიმართულებით სახელმწიფო ორგანოები მუშაობენ. მაგალითად, მომზადებული ახალი კანონპროექტი AML კანონმდებლობასთან, ანუ ფულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლასთან დაკავშირებით და ვარაუდობთ, რომ წელს ეს კანონპროექტი ძალაში შევა. ასევე მომზადებული ახალი ნორმატიული აქტი ეროვნული ბანკის მიერ, რომელიც ითვალისწინებს ტრანზაქციებთან დაკავშირებით, რომ იდენტიფიცირებული იყოს თითქმის ყველა ტრანზაქცია, რომელიც ხორციელდება იგივე მაგალითად სწრაფი გადახდის აპარატების მეშვეობით, მაგრამ მეორე მსხვერპლ პრობლემა რაში არის და რა არის სირთულე მარეგულირებლის. ერთი მხრივ ჩვენ გვაქვს ის პრობლემები, რომელზეც საუბრობს მაგალითად ანგარიში, რომ უნდა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე ტრანზაქციები და მეორე მხრივ გვაქვს ბაზრის და სიტუაციის მოთხოვნა, რომ რაც შეიძლება მაღალ ტექნოლოგიური იყოს ფულად ნაკადების მოძრაობა, რაც შეიძლება სწრაფი იყოს ფულადი ნაკადების მოძრაობა. ხშირ შემთხვევაში ეს ორი ინტერესი ერთმანეთს ეჯახება და რთულია ოპტიმალური გადაწყვეტილებების მიღება. ასევე მინდა ვისაუბრო სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებით. როდესაც მე წინა ფაქტები მოვიხილე, ძირითადად ეხებოდა საფინანსო და საბანკო სფეროს და მე შემიძლია ვთქვა, რომ მაქსიმალურად ჩართულია ზედამხედველი ორგანოები მის განკონტროლებაში. მაგრამ როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებით, აქ უკვე პრობლემები რეალურად იჩენს თავს. აი თავად ანგარიში წერია, რომ ფორმალურად რეგულაციები ზუსტად ერთნაირად ეხება როგორც სათამაშო ბიზნესს, ისევე საბანკო საფინანსო სფეროს. მაგრამ იგივე ანგარიში მითითებულია, რომ აქ პრობლემები გვაქვს. იმიტომ რომ რეალურად ჩვენ არ ვიცით ვინ არიან მოთამაშეები, ვინ არ ხდება სათანადო პროცედურების გატარება კონკრეტული პირების იდენტიფიცირების მიზნით. და ზუსტად ეს არის მთავარი, ანუ პრობლემა და რისკი იმის, რომ შესაძლებელია საქმე გქონდეს ფულის გათეთრება. ფულის გათეთრება იწყება 10 ლარიდან და მთავრდება, შეიძლება არ იყოს საქმე ერთბაშად მილიონების ტრანზაქციაში გათეთრებაზე, მაგრამ პატარ-პატარა ტრანზაქციების ერთობლივებით შეიძლება დიდი მასა გამოდიოდეს ისე არალეგალური ფულის. როგორ შეიძლება გადაწყდეს ის, რომ თქვათ არ ვიცით ვინ თამაშობს, შეიძლება რეგისტრაცია, ასე თქვათ, ონლაინ სათამაშო სივრცეს თუ ავიღებთ, არის შეძლების დაგვარად მარტივი, ანუ ბევრ შეუძლია დარეგისტრირდეს სათამაშო. როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს? რა ტიპის, ასე თქვათ, გამოცდილება არსებობს? თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს პრობლემა ხა ჩვენც მარტო ჩვენი არ არის. მსგავსი ამ პრობლემის გადაწყვეტის ბევრი გზა არსებობს, მაგრამ მთავარი, რომელიც აპრობირებული და ნელ-ნელა საქართველოში ინერგება, ეს არის ონლაინ იდენტიფიკაცია. როდესაც შესაბამისი ტექნიკური მოწყობილობის საშუალებით ლაივ რეჟიმში ხდება პიროვნების ფოტოსურათის შედარება მის პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტთან და მსგავსი სახით იდენტიფიცირება. ამ კუთხით ნაბიჯი უკვე ეროვნულმა ბანკმა თავის რეგულირების სფეროში გადადგა და ბანკებს მიეცათ საშუალება, რომ ონლაინ იდენტიფიკაციები განახორციელონ ამ პროგრამული უზრუნველყოფის საშუალებით, მაგრამ ჯერჯერობით მსგავსი რეგულაცია არ აქვს სათამაშო ბიზნესის მიმართულებით. მაგრამ აქვე ხაზს გაუსვა, რომ ერთის კუთხით კი გვაქვს ეს რეგულაცია ეროვნული ბანკის მხრიდან, მაგრამ გარკვეული წინააღმდეგობები ხდება სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოდან მის ბაზებზე წვდომასთან დაკავშირებით. იმიტომ ერთის მხრივ კი შეიძლება მოახდინო ონლაინ ვიზუალური შედარება პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის რეალურ ვიზუალთან, მაგრამ აუცილებლად საჭიროა მოხდეს გასვლა რეესტრის ბაზაზე, რომ მოხდეს დადარება. და ამ შემთხვევაში გარკვეული შეუთანხმებლობები და წინააღმდეგობები გვაქვს. პერსონალური ინფორმაციის დაცულობასთან არ არის ეს კავშირი. სათამაშო ბიზნესი, როგორც ონლაინ, ასევე ხმელეთის კაზინო, ასე ვთქვათ, გულისხმობს იმას, რომ ადამიანი მაინც ფიქრობს, რომ ის არის
ანუ არ არის ყოველ შემთხვევაში საზოგადო პირი, ხო? არ უნდა რომ იცოდეს თქვა საზოგადოებამ რომ ის თამაშობს, ანუ ინკოგნიტო ადამიანები თამაშობენ ამ კაზინოს. შესაბამისად ეს პირადი ინფორმაციის იდენტიფიკაცია რამდენად მხარესაც უნდა კონდეს თუ არა დაცვის თქვა ბერკეტი თუ იმდენად მაღალი არის მნიშვნელობა თქვა შესაძლო ფულის გათეთრების და კანონდარღვევის რომ შეგვიძლია ამასთან დაკავშირებით იგივე პერსონალური ინფორმაციის დაცვაზე რაღაცა შეთანხმება კომპრომისი არსებობდეს. რა კუთხით გულისხმობთ პერსონალური მონაცემების დაცვას. თუკი ჩვენ იმას ვამბობთ, რომ ორგანიზატორმა სათამაშო ბიზნესის იცოდეს კონკრეტულად ვინ თამაშობს. მაშინ ჩემი აზრით ძალიან ლოგიკურია, რომ ეს იცოდეს. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ მე მთელი ეს ბაზები საჯაროდ ხელმისაწვდომი იყოს, ვინ თამაშობს და ვინ არ თამაშობს, ეს ცალკე დისკუსიის საგანია და რეალურად ამ საკითხს არც ეხება. თუკი ჩვენ მინიმალურ სტანდარტები მაინც უნდა დავაკმაყოფილოთ იმ რეკომენდაციებს, რაზეც საუბარია წინამდებარე ანგარიში, მაშინ ყველა ვარიანტში უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ მინიმუმ ორგანიზატორებმა თამაშობის ორგანიზატორები ვინც არიან, მათ იცოდნენ კონკრეტულად ვინ თამაშობს მათ. ეს ორგანიზატორებიც ბიზნესია და მნიშვნელობა იდეაში ძალიან დიდი არ აქვს ვინ თამაშობს, თავარია რომ შეიძლება მათთვის არ აქვს, მაგრამ იდეაში ინტერესები ქვეყნის ამას ითხოვს და რეალურად თუკი ჩვენ სარეკლამო ბაზარსაც გადავხედავთ ამ კუთხით, ზუსტად აქცენტი იმაზე კეთდება სათამაშო ბიზნესის მხრიდან რომ არ იციან რომ შენ თამაშობ, ხო თქვა ინკოგნიტო ბარათი რაღაც უსახელო ბარათი. მანდ არის რომ შენი ფინანსური ეს ტრანზაქციებიც არ იყოს ხილვადი, ასე თქვა, თუნდაც საბოლოო ჯამში შეგვიძლია ხო ხილვადობა რა თქმა უნდა შეზღუდულია, ანუ არნიშნავს ამას რომ საერთოდ იდენტიფიცირება ვერ მოხდება ამ ტრანზაქციის საჭიროების შემთხვევაში, მაგრამ რა თქმა უნდა უფრო გართულებულია ვიდრე სტანდარტული საბანკო გარანტით გადარიცხვა. ბანკებთან დაკავშირებით კიდევ ერთი მიმართულება იყო, რომ ხშირ შემთხვევაში ბანკები ისეთივე სკრუპულოზრობით არ უდგებიან უცხოელ თქვათ დეპოზიტარებს, როგორც ადგილობრივი შემთხვევაში. რამდენად სამართლიანად გეჩვენება და ეს შეფასება და ბანკების მხრიდან მაშინ რატომ არ ხდება თუნდაც რეგულატორის მხრიდან ამის მოწესრიგება, თუ არსებობს რეალურად ასეთი ფაქტები და რამდენად მასშტაბური შეიძლება იყოს, ან რა პრობლემა შეიძლება შექმნას? ზოგადად ფაქტი არის ერთის მხრივ, რომ საზოგადოდ მაგალითად ნებისმიერ ბანკში თუ დააპირებთ დეპოზიტის გახსას თუ გინდათ უცხოელი დიდ სიას გადმოგცემენ, რა ინფორმაცია უნდა იქნეს მოწოდებული ამ უცხოელი, ასე ვთქვათ, დეპოზიტარის, მაგრამ მათ ისეთი რისკები არსებობს, რომლებსაც ვერც ბანკი ვერ დაასხვევს იდეაში და საერთაშორისო პრობლემა და რა მაგალითად. თუ კი მაგალითად მე სურს რომ გავხსნა საქართველოს ბანკში ანგარიშში და ვთქვათ იურიდიული პირია, რომელიც სეიშელის კუნძულებზე ან ოფშორულ კომპანიაში რეგისტრირებული, ხო? და მე ვაგზავნე საბუთებს პირობითად საქართველოში. ბანკი მოკლებულია შესაძლებლობას რომ ონლაინ რეჟიმში აკონტროლოს, ან უფრო დროის რეალურ რეჟიმში აკონტროლოს, ვინ დგას ამ თანხის უკან დროის კონკრეტულ მომენტში. თუ კი დღეს მაგალითად საბუთი გამოიგზავნა რომ სეიშელის კუნძულზე რეგისტრირებული კომპანიის უკან დგას ესა და ეს პირი და ბანკმა დაიცვა ყველა პროცედურა, ხო? მოითხოვა აპოსტილი დოკუმენტი და ამ დოკუმენტი და ასე შემდეგ და მან რა თქმა უნდა გახსნა ეს ანგარიში, შემდგომ შესაძლებელია მეორე მესამე და სხვა პრობლემები ეცვლებოდეს. ამ მხრივ კანონმდებლობა სხვათა შორის ითვალისწინებს ამ რისკებს და გარკვეული პერიოდულობით ბანკებს თხოვს რომ ინფორმაციის განახლებას. თავის მხრივ ბანკები თხოვენ ამ ინფორმაციის განახლებას კლიენტებს. მაგრამ ეს სათქმელად არის ძალიან ადვილი ჩამოყალიბებული, მაგრამ პრაქტიკაში არის დიდ სამუშაოსთან დაკავშირებით, ჩვენ ხوارსობთ ერთ ან ორ დეპოზიტარზე, ხო? მათი რაოდენობა შეიძლება 1000-აც აჭარბებდეს. გამოძიების შემთხვევაში რამდენად შეიძლება რომ ბანკის მხრიდან გაჩენილი ეჭვების საფუძველზე თუნდაც იგივე ძველი აპოსტილი დოკუმენტების გამოთხოვა რეალისტურად შესაძლებელი იყოს და ვთქვათ თუ კი რაიმე ეჭვი გაჩნდა რომ ამ ეჭვის გასაფანტად ბანკმა დაიზღვიოს. კი, რა თქმა უნდა, კანონმდებლობა საშუალებას იმასაც აძლევს ბანკს, თუ კი ეჭვი გაჩნდა საიდენტიფიკაციო მონაცემებში, ან საეჭვო გარიგებასთან გვაქვს საქმე, დაბლოკოს ეს ანგარიშები და მასზე არსებული თანხები მიმართოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურს, გადაუგზავნოს მას მასალა და უკვე ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა დაიწყოს ამის გამოკვლევა და გამოძიება ფულის წარმოშობის წყაროებთან დაკავშირებით. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პრაქტიკა ცოტა რთულია, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გვაქვს ერთი ფინანსური მონიტორინგის სამსახური შეზღუდული კადრებით, რესურსებით და უამრავი ათასობით ტრანზაქცია ყოველ დღე,
დღე ხშირ შემთხვევაში მოლოდინები და რეალობა ერთმანეთს ვერ შეესაბამება. და რა შევაჯამოთ ამ ანგარიშის საკითხვის შემდეგ შენ რა უფრო მეტად დაგაკლდა ეს არის საკანონმდებლო თქვათ მოსაწესრიგებელი მიმართულებები რომელიც კანონმდებლობით უნდა იყოს მოწესრიგებული თუ შესაბამისი სტრუქტურების რომელიც დღეს უკვე გვაქვს უფრო აქტიური მუშაობა თუ თქვათ მეტი ინფორმირებულობა თუნდაც საზოგადოების რომელიც ხშირ შემთხვევაში ელემენტარულად იგივე ფინანსური მცირე ტრანზაქციებისას მეტად უნდა იყოს რაღაცა არა ჩემი საზოგადოება აქ ნაკლებად და იმიტომ რომ ჩვეულებრივი წევრები საზოგადოების არც ფიქრობენ იმაზე რომ გარკვეული ტრანზაქციების დანაწევრებით თანხები გაათეთრონ აქ არის საუბარი ჩემი აქცენტებზე და ასე ვთქვათ მიმართულებზე რაზე უნდა გაამახვილოს ყურადღება სახელმწიფო ანუ აქ საუბარია იმაზე რომ კანონმდებლობასთან დაკავშირებით ცალსახად უფრო არის დადებითი ტენდენციები ამ ანგარიშში და ამბობს რომ კი ნორმალური კანონმდებლო გაგვაქვს მაგრამ აქ აქცენტები იყო ახსულების კუთხით სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებით და მეტი კოორდინაცია სახელმწიფო უწყებებს შორის და გარკვეული შემოთავაზებები და რჩევები რა კუთხით უნდა გააქტიურდეს როგორც სახელმწიფო ისე აღმასრულებელი ხელისუფლების საკანონმდებლო რომ ეს ხარვეზებიც ასე ვთქვათ დაიფაროს. მეტი კოორდინაცია ალბათ გულისხმობდა იმასაც რაც თქვენ ახსენეთ რომ ეს დაშვება კონდეს თქვათ. კი დაშვება მაგალითად ის პროგრამული რომელიც თქვათ დაშვებული არის საკანონმდებლო დონეზე ბანკებისათვის ამის შესაბამის ხარდაჭერა უნდა იყოს სხვა სახელმწიფო ორგანოების მოხდეს ნაწილი იყო აი ბოლოსკენ კაზინოები რომლებიც საზღვართან მდებარეობს ამას იყო აქცენტი აქ არის ან მეტი რისკი რატო ანუ იმ კაზინოებში სადაც რომელიც მდებარეობს საზღვართან ახლა ალბათ სავარაუდოდ და ნახსენები იყო რომ სულაში აქ საუბარი იმაზეც იყო რა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია რომ ქვეყნის რისკებს დის არაკონტროლირებადი რეგიონები სამხრეთო ეწოდებულ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკა და აფხაზეთი თვითაღიარებული რესპუბლიკები რომლებსაც ვერ კონტროლდება საქართველოს მიერ ალბათ სავარაუდოდ საზღვართან კაზინოს განთავსება გულისხმობს იმას უფრო ხელმისაწვდომი შეიძლება იყოს ადვილად მიღწევადი იმ პირებისათვის რომლებიც ამ რეგიონებში არაკონტროლირებაში ოპერირებენ და ადვილად შეუძლიათ მივიდნენ თქვა ითამაშონ გაანაღდონ შეიტანონ გამოიტანონ ალბათ რისკის ზონა ტერიტორიული კუთხით განსაზღვრეს ამ შემთხვევაში არა ოკუპირებული ტერიტორიები პრობლემა არის ამაზე სხვა ბევრი მიმართულებითაც შეგვიძლია რომ დავეთანხმოთ ანგარიშს. მადლობა იმშიც რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა მიმოხილვისათვის დავით კლდიაშვილს იურის მასპინძლობდით საქმე ინდილის ეთერში